Урята самиц ли швидивли сакребулус там ждомаре Михаил Саакашвилма дигмис тхепаркис территориазе уканонут замуцребули мшенеблоба чоули энергиулоби тахкета. Да тан мосахлеобас ам уникалури тхепаркис хелшеухеблобис гарантия мисса. Потом дадут револьверы, камуикадеш джохеви, да кое-как халки засечили, мец ауэдепцин. Да мы выкнем цин на план земли, мы халк мы имеем сюда мир, чьи рукой лабандис, филисиал гавар над гуре бьет, а халк сарц артур болос отцу сабадебель. Да вина ина полиция, президенты, сахемцио министры, парламенты, кое лари умокмедо, мы ма инцар да вихевукар. Хмауриан макциям да физикур мы дапирис перебам диди резонанси камуицуя. Да има ве сагамос телевизит, Михаил Саакашвилма асети ганмартеба гаагета. Абат каче хесес хеви дайцхе шенебу ყველა ნაირი ნებართვის გარეშე, ყველა ნაირი კანონის დარღვევით. Ამას მეფარიძეც კი არაკეთებდა წყლეთში თავის დროზე, როცა მას ვებძოეთ ყველა ერთად. თავარი რაც იყო იქ, გამოვიდა ადგილობრივ მოსახლეობა და თქვა, აი ყელში ამოგვივიდა უკვე ეს. Რამდენიმე ბანდიტმა როგორ უნდა ატეროროს ამდენი განათლებული ნორმალური თუნდა დაჩაგული ადამიანი, რომელსაც არ აქვს პენსია, არ აქვს ხელფასია, ელემენტარულად არ აქვს სამუშაო და ერთადერთი რაც აქვს ჩერჩა ჰაერი და ეხლა იმ ჰაერსაც სადაც სუნთქავენ და გამოდიან იქ ბავშვებს ასეინებენ, ართმევს რამდენიმე ბანდიტი, რომელმაც მოისყიდა ყველა, მოისყიდა მერიის სამსახურების ხვაჩოს, რომელთაც ორლარად მიწეს ეს მიწები პარკში, ხა ბულონის ტყეში ვინმემ რომ დაიწყო შენებლობა ან ცენტრალურ პარკში, ციხიდან არ გამოვა რამდენი მრავალი წელიწადი და აქ უკანასკნელ ტყეპარკს ქალაქში ანადგურებს ეს ჯგუფი. Ანა გაბრიაძემ, რომელიც პროფესიით მხატვარია, იმ დღეს ჩათვალა, რომ მრავალი წლის შრომა დაუფასდა და დიღმის ტყეპარკი განადგურებას გადაურჩა. ანას ოჯახი დიღმში საცხოვრებლად რომ გადმოვიდა, ის ჯერ პატარა გოგონა იყო. დროთა განმავლობაში ულამაზესი ტყე, რომელიც მისი სახლის წინ იზრდებოდა, მისი შემოქმედების და ცხოვრების ნაწილი გახდა. ჩემთვის ყველაფერი დაიწყო 10 წლის წინ, იმიტომ რომ დავიწყე იმ ტერიტორიაზე ხატვა პეიზაჟების. Видя, кидав хатав, да, на хатав, сразу схедав, царший, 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 дырмис, трепарки. Чем там да стребит мох, там территория из Ганат Курева. Мы видя, кидав хатав, ты уже мой, да, будь дозы, да, ай, ари, сурати, мцуаны кетелио. Да, ай, пиза, пертался там, это хвалпери. Польберте, хвалпери, а мой, и кедан, да, там мой, ты сахший. Ахалсац хорубил массив шитке паркис гашенеба атас храс отдо тотхмецлс дайцхо. Рогур цамубен, эс ушуалут Сталинис мититеба иго. Ура сектарзе гашенебул мцванезолс ори мнишнолованы функция дайкисра. Карсацавис золи тбилисистуис да асеве уникалури хеебис санерге меурнеоба. Сайданац нергебит мтели калаки марагдебода. Тумца цлебис ганмалубаши миси территория мцирдебода. 1985 წელს ტყეპარკის შუაგულში პიონერთა სასახლის შენობის კარკასი აიგო, რომელიც 90-იან წლებში მოსახლეობამ თვითნებურად დაიკავა და ორსართულიანმა შენობამ ნელ-ნელა ზომა და დანიშნულება შეიცვალა. გამწონებული ზოლის 200 ჰექტარიდან მხოლოდ 75 ჰექტარი გადარჩა. აქ იყო, როგორ იცით, გამწონების ზონა. აქ ნარგავები იყო, ბევრი რაღაცა კეთებოდა ქალაქისთვის. Мере нела, дрота ганмалобаши эс халхи цавида, мере ис сахлеби гаиқида, ту мицеби гаиқида. 1995 წელს ფირმა სანს დიღმის ტყეპარკის ტერიტორიის 18 ჰექტარი გრძელვადიანი იჯარით მრავალფუნქციური პარკის მშენებლობისთვის გადაეცა. Ხოლო 1998 წელს კი ეს ტერიტორია მისი საკუთრება გახდა. რეკრეაციულ ზონაში 18 ჰექტარ ფართობში ფირმა სანმა 39120 ლარი გადაიხადა. Უბრალოდ რაღაც კანონს ელოდებოდნენ. Ну, შეესყიდათ. Да мере შეესყიდეს რაღაც სასაცილო თანხაში და გადაყიდვა დაიწყეს ეგრევე მესამე პირზე და სანამ ფირმა სანის საკუთრებაში იყო, ესეთი სასწაულები ხდებოდა. ხებს წვავდნენ, ჩეხავდნენ. მე ვარ მომსწრე, 4 დღეში უღრანი დღე განადგურეს, შემოვარდნენ ბულდოზერები, შემოიყვანეს და ესე გადაოვარეს. 1999 წლიდან ტყეპარკის დანაწევრება და გაყიდვა დაიწყო. ტყეპარკის საზღვრებში სამხედრო გზის პირას ბენზინ გასამართი სადგურები, სუპერმარკეტები, სამრეცხაოები და რესტორნები გაჩნდა. ახალმა მეპატრონეებმა უნიკალური ხეების განადგურება დაიწყეს. დიღმელები მეპატრონეებს წყის გაჩეხვას არ ანებებდნენ, დაპირისპირება ხელჩართულ ჩხუბამდე მიდიოდა. შევიძინე მიწა და ვიცავ ჩემ საკუთრებას. ეხა აი უბრალოდ თქვენ სახლში რო ვიღაცა შემოვიდეს, ანალოგიური სიტუაციაა რა. უბრალოდ აქ შეიძლება კარები არ ეკიდოს რა. ჩვენ გჭირდება თვითონ ტყე. გვეყოფა უკვე რაც გაგვიყიდეს, რაც გაგვაუბედურეს, რაც მშივრები ვართ, რაც მათხოვრებად გვაქციეს. გარდა ტრაქტორისა და ბულდოზერისა უნიკალურ ტყეს კიდევ ერთი მტერი გამოუჩნდა. ცხრის ფარა, რომელიც მცენარეებს უმოწყალო დანადგურებდა.
ცხვრის ფარები ძაღლებით და მეცხვარების კარვებით, ასევე მიწის მესაკუთრე და ნებართვით იყო ტყეში შესული. დაპირისპირება გაგრძელდა მანამდე, სანამ ამ პრობლემით 2002 წელს ახალგაზრდა პოლიტიკოსი მიხეილ სააკაშვილი არ დაინტერესდა და ტყეში მივიდა. ხალხმა სხვადასხვა იმედი დაკარგა და მერე მიშა გამოჩნდა. ჯერ არ იყო საკრებულოს თავმჯდომარე. ორი აქცია ჩაატარა. და ორივე ჯერ ფინანსანიმ დაიხია. გაჩერდნენ. მას შემდეგ, რაც მიხეილ სააკაშვილი საკრებულოს თავმჯდომარე გახდა, დაპირებულმა სამართლებრივმა მხარდაჭერამ არ დააყოვნა და ქალაქის მთავრობის და საკრებულოს დადგენილებებით ტყეპარკის ტერიტორიაზე ყოველგვარი მშენებლობა, მიწის ნაკვეთის ყიდვა გაყიდვა და ლეგალიზაცია აიკრძალა. თუმცა საკრებულოს ამ გადაწყვეტილებას მეპატრონეები არ ასრულებდნენ და პერიოდულად მშენებლობას აახლებდნენ, რომელსაც ადმინისტრაციული ინსპექცია ვეღარ აჩერებდა. უკვე ჩაბეტონებული იყო ტრუბები, სქელი ტრუბები, ტერიტორია ბეტონით ჩასხმული და უკვე სულას ყავდა თავისი პატრონი. და იყო პატარა ტერიტორიებიც აღნიშნული და ძალიან დიდი ტერიტორიებიც აღნიშნული. მიხეილ სააკაშვილი 2004 წელს მოქალაქეების დიდი მხარდაჭერით საქართველოს პრეზიდენტი გახდა. ქალაქის მთავრობის განცხადებით დიღმის ტყეპარკის ტერიტორიაზე არსებული ნაკვეთების მეპატრონეებთან მიწის გამოსყიდვაზე მოლაპარაკება დაიწყო. საკრებულოში დიღმის ტყეპარკის გადარჩენის მოთხოვნით მორიგი განცხადება შევიდა, რომელსაც 2000 დიღმელი აწერდა ხელს. ზუსტად ვიცოდით რა გვინდოდა. ჩვენ გვინდოდა R1 სტატუსი. ანუ ტერიტორია, რომელშიც იქნებოდა ბუნება დაცული. ბუნების გარდა არაფერი, არც გასართობი ცენტრები, არც ატრაქციონები. ეს ყველაზე მკაცრი რეჟიმების სტატუსს ვითხოვდით. რაც მივიღეთ? 2006 წლის 27 ივლისის დადგენილებით დიღმის ტყეპარკის ტერიტორია გამოიღო, როგორც სპეციალური გამწვანების ზოლი და მისი ფართობი 20.5 ჰექტარით განისაზღვრა. მერიამ ხების მოვლაპატრონობის პროგრამების დაფინანსება დაიწყო, რაზეც ბოლო 4 წლის განმავლობაში დაახლოებით 600,000 ლარი დაიხარჯა. ასევე ქალაქის მთავრობის დაფინანსებით 7,000-მდე ხის პასპორტიზაცია ჩატარდა. გამოკვლეული იქნა ნიადაგი. კვლევის პროცესში აღმოჩნდა, რომ ამ ტერიტორიაზე წითელ წიგნში შეტანილი 14 სახეობაზე მეტი მცენარე ხარობს. ბოტანიკოსი ჯიმშერ კერესელიძე, რომელიც სხვა მეცნიერებთან ერთად ამ ტერიტორიას იკვლევდა, ვარაუდობდა, რომ ტყეპარკს დენდროპარკის სტატუსიც აღუდგებოდა. უნიკალური ჯიშები არის, უბრალოდ ავიღოთ მუხებია. მუხები უზარმაზარ თავის ასაკი და თავის აღწერილი ეს არის ეს საბუთები დადებული ადგილზე. ეგზოტებია წარმოდგენილი და რა თქმა უნდა ამას დაცვა უნდა და პატრონი უნდა. ნუ სახელმწიფომ უნდა უპატრონოს, ქალაქმა უნდა უპატრონოს, ქალაქის არის პრინციპში. ხო და აქ როგორც ჩანს მშენებლოებიც ემატება ნელ-ნელა იქედან სხვა მხრიდანაც იგის და ესე იგი, სუნთქვის საშუალება აღარ გვექნება მაცხოვრებლებში. იგინ და ალბათ ჩვენს განვადგურდებით, მერე თუ ეს გამწვანების ზოლები თუ გაიჩეხა ქალაქში, ნუ ჩავთვალოთ, რომ სუნთქვა აღარ გვექნება. დროთა განმავლობაში ტყეპარკის ტერიტორიაზე თბილისის სხვადასხვა უბნებიდან მრავალწლოვანი ხეების გადმორგვა ცხდებოდა. ასე მოხდა დიღომში ჭადარი რუსთაველის გამზირიდან, კვიპაროსები თვალის კლინიკის ეზოდან, პალმები კი საზოგადოებრივი მაუწყებლის ეზოდან გადმორგეს. ტყეპარკის აღდგენის და გამწვანების პროცესში აქტიურად იყო ჩართული ქალაქის მერი გიგი უგულავაც. ჩვენ სწორედ აი ამაზე ვსაუბრობთ, აი ამის გადარჩენაზე, რაც დარჩა. ჩვენ აღარ ვეხებით იმას, იქ უკანონო იყო თუ კანონიერი, ღმერთმა მიხედოს იმათ, მაგრამ ამას რაც შეეხება, ამას გადავარჩენ. აი აქ არც ერთი სახლი აღარ აშენდება. აი ამის გარანტიას გაძლევთ მე. არც ერთი ნებართვა არ გაიცემა და ვინც გაბედავს რაიმე აგურის დადებას, იმას ის მაგური მოხდება თავში. თუმცა ქალაქის მერიის ასეთი მკაცრი პოზიციის მიუხედავად, გამწვანების ამ სპეციალურ ზონაში ნაკვეთების ყიდვა-გაყიდვა და ლეგალიზაცია არ შეჩერებულა. ჩინოვნიკების მიერ ტელეკამერების წინ დარგულ ხეებს კი მოვლა სჭირდებოდა. მარტო დარგეს და წავიდნენ და იმას რომ მოვლა პატრონობას უყველაფერს უნდა. მე ანამ კიდევ ბევრმა ხალხმა მოაგროვეთ ფული, შლანგები ვიყიდეთ, რაც ჭირდებოდა უყველაფერი. წავდით, ერთი 3 წელიწადია მუდმივად წავდით, თორემ ეს ნაძვი რაც გადარჩა. თქვათ, თუ 100 ცალი იყო, ეხლა 30 გადარჩა, მაგრამ გადარჩა იმიტომ, რომ ჩვენ წავდით. ზამთარში უვლიდით თოვლისგან. კომუნისტების მმართველობის დროს დიღმის ტყეპარკი მტკვრის წყლით ირწყვებოდა. სარწყავი სისტემა უკვე აღარ ფუნქციონირებს.
2007 წელს ქალაქის მთავრობის გადაწყვეტილებით სარწყავი სისტემის პროექტი მომზადდა, რომლის საერთო ღირებულება დაახლოებით 400 000 ლარს შეადგენდა. Სარწყავი სისტემის ინტენსიური მშენებლობაც დაიწყო. Ტყეპარკში 7 კილომეტრიანი არხი გაიჭრა. დაპროექტებისას გაირკვა, რომ აღნიშნული არხით მოირწყვებოდა არამარტო ტყეპარკი, არამედ ტექსელის ხეივასაც ეყოფოდა ის წყალი, რომელიც მანამდე მტკვარში იღვრებოდა. Თუმცა პროექტის დასრულება მერიამ ვერ მოახერხა. ჩატარებული სამუშაოები, თხრილის გაყვანა და მილების მოზიდვა კი დაახლოებით 100 000 ლარი დაჭდა. მარჯვენა კუთხე აქვს ნაკეთი მანდარინს, ესეთი შპს მანდარინი არის. ისინი მოვარდნენ, მე სხვა მესაკუთრეებიც გამოჩნდნენ, ამბავი ატყდა, რომ ჩვენი მიწაო და ფაქტურად დააშნეს ეს მშენებლები. კეთილმოწყობის სამსახურშიც რაღაცა ხდებოდა და თან არჩევნები უახლოვდებოდა და თქვეს, რომ აი დავაკონსერვოთო. 2009 წლის 5 ივნის თბილისის საკრებულომ ქალაქის განვითარების პერსპექტიული გეგმა დაამტკიცა. აღნიშნული გეგმის მიხედვით დიღმის ტყეპარკის ტერიტორიას რეკრეაციული ზონის სტატუსი დაუდგინა. დიღმის მოსახლეობამ ქალაქის მერიას კოლექტიური წერილით მიმართა და მეტი დაცულობისათვის ტყეპარკისთვის ისეთი იურიდიული სტატუსის მინიჭება მოითხოვა, როგორიც ბოტანიკურ ბაღს აქვს. გარდა ამისა, დიღმელები მერიისგან გზის გასწვრივ განლაგებული უკვე მოქმედი ობიექტების დემონტაჟს ითხოვდნენ, რადგან მათ ხელთ არსებული დოკუმენტაციით ირკვევა, რომ მათი ლეგალიზაცია უკანონოდ, მას შემდეგ მოხდა, რაც ქალაქის მთავრობის დადგენილებით ეს აკრძალული იყო. ამავე დროს მერიას სამხედრო გზის გასწრო განლაგებულმა ობიექტების მეპატრონეებმაც მიმართეს და ტყეპარკის მცირე ზოლზე რეკრეაციული სტატუსის შეცვლა მოითხოვეს. დიღმის ტყეპარკის პრობლემებიც ამ მიმართვიდან დაიწყო. მოსახლეობა საქმეში უკეთ გარკვევისათვის ტყეპარკში საკრებულოს თავმჯდომარის ზალ სამადაშვილის მისვლას ითხოვდა. შენი პირდა რომ მოვა თანაც მითხრა კომისია შევქმენითო, რომელსაც აბსოლუტურად ვერ ნდობიო. ელოდებოდით ამ კომისიას და საბ გაირკვა, რომ საკრებულს ჩატარეს ხდომა და დადგენილება მიიღეს. 2009 წლის 11 სექტემბრის ხდომაზე საკრებულომ ყოველთვის მოულოდნელად დიღმის ტყეპარკის ნაწილს რეკრეაციული სტატუსი მოუხსნა. საკრებულოს ამ დადგენილებით თბილისში კიდევ 52 ზონას შეეცვალა სტატუსი. დიღმის ტყეპარკის ტერიტორიის ნაწილი საქმიან ზონა 2-ად გადაკეთდა. საკრებულოს ამ გადაწყვეტილებამ საზოგადოების აღშფოთება გამოიწვია და საკრებულოს წინ საპროტესტო აქციები გაიმართა. თბილისი ერთ-ერთი ყველაზე ნაკლებად გამწვანებული ქალაქია ისედაც და აი ამდენი პრაქტიკულად 9000-ზე მეტი გამწვანო ტერიტორიების განადგურება გამოიწვევს ეკოლოგიურ კატასტროფას და თითოეული ჩვენი შვილისათვის ჩვენგანის სოციალური აშკარად საფრთხის ქვეშ არის. ამიტომ ჩვენ აქციებსაც ვაგრძელებთ, განცხადებაც იქნება შეტანილი მოთხოვნით, რომ ეს აქტი გაუკუდეს და არ გავჩერდეთ რამ სამ წარმატებას არ მივახცეთ და აი ჩვენ ნამდვილად არ გვინდა რომ აი ესე აერთიანებით სიარული მოგვიწვიოს საკუთარ ქალაქში. რამდენი ხანი უნდა ხის გაზრდას და მოჭრას უნდა 10 წუთი, ხო? ასე რომ მე მიმაჩნია ეს მთელი ქალაქის მოსახლეობის და თუ საქართველოს მოსახლეობის ძალიან რომ დავიცვათ ჩვენი მწვანე გარემო. არასამთავრობო ორგანიზაციები აპროტესტებდნენ იმას, რომ ასეთი მნიშვნელოვანი გადაწყვეტილება საკრებულომ საჯარო განხილვის გარეშე ფაქტობრივად ჩუმად მიიღო. კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელის წარმომადგენელი რეზო გეთიაშვილი იხსენებს, რომ საკრებულოს გადაწყვეტილება მისთვისაც მოულოდნელი იყო. საქმეში უკეთ გარკვევისთვის მას საკრებულოდან მიღებული გადაწყვეტილების პროექტი გამოითხოვა, რაც მიიღო კიდეც. აღმაშენებლის ხეივნის გასწვრივ რეალურად მოქმედ ობიექტებსა და დიღმის ტყეპარკს შორის მოხდეს ხეივნის გასწვრივ ტერიტორიის გადაკეთება საზოგადოებრივ საქმიან ზონა 2-ად. როგორც აღმოჩნდა გადაწყვეტილების იმ პროექტში, რომელიც რეზო გეთიაშვილმა საკრებულოდან მიიღო, რეკრეაციული სტატუსი შეეცვალა ტყეპარკის დაახლოებით 1 ჰექტრამდე ტერიტორიას. ამას გრაფიკულ რუკაზე თანდათული ტექსტი წადასტურებს. სარეკრეაციო ზონა 1 შეიცვალოს ზოგადად საზოგადოებრივ საქმიან ზონა 2-ად. დიღმის ტყეპარკი. დავით აღმაშენებლის ხეივნის გასწვრივ მოხდეს ხეივნის გასწვრივ ტერიტორიის გადაკეთება საზოგადოებრივ საქმიან ზონა 2-ად. 11 სექტემბრის საკრებულოს დადგენილება 24 სექტემბერს გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში გამოქვეყნდა. როგორც გაზეთში ვკითხულობთ, ამ დადგენილებით დიღმის ტყეპარკის ვიწრო ზოლს, უკვე მოქმედ ობიექტებს რეკრეაციული ზონის სტატუსი შეეცვალა. გარემოს დამცველი ორგანიზაციებისათვის საკრებულოს ასეთი გადაწყვეტილება მიუღებელი იყო. ქალაქმა გამწვანებული ტერიტორიის კიდევ 1 ჰექტარი დაკარგა. რეზო გეთიაშვილმა საკრებულოს დადგენილების გასასაჩივრებლად დოკუმენტაციის შეგროვება დაიწყო და იუსტიციის სამინისტროდან 11 სექტემბრის დადგენილება გამოითხოვა. განცხადების პასუხის მიღებიდან რამდენიმე ხანში, 2-3 დღეში, მიმართეთ იუსტიციის სამინისტროს და მოთხოვეთ იგივე დოკუმენტი, რა დოკუმენტის გადმოგვეცა ჩვენ. აღმოჩნდა, რომ ეს დოკუმენტი იყო სხვა.
იუსტიციის სამინისტროდან მიღებული დადგენილების თანახმად რეკრეაციული ზონის სტატუსი შეეცვალა არა 1 ჰექტარს, არამედ 8. იუსტიციის სამინისტროში დარეგისტრირებული დადგენილების ტექსტური ნაწილი სიტყვასიტყვით ემთხვევა გაზეთში გამოქვეყნებულ ტექსტს. ცვლილება მხოლოდ გრაფიკულ ნაწილშია, სადაც რეკრეაციული ზონის სტატუსი შეეცვალა არა 1, არამედ 8 ჰექტარს. თუმცა გრაფიკულ ნაწილზე თანდართული ტექსტი იგივე იყო და იუწყებოდა, რომ სტატუსი მხოლოდ აღმაშენებლის ხეინვის გასწვრივ ტერიტორიას გადაუკეთდა. გარემოსდამცველი ექსპერტი ეჭვობს, რომ საკრებულოში გაყალბებას ჰქონდა ადგილი. შესაბამისად, საკრებულოს ალბათ მოუწევს დეტალებში ახსნას, რატომ მოხდა და რატომ აღმოჩნდა ამ დოკუმენტებს შორის ამხელა ცვლილება. კანონის მიხედვით ქალაქის გენერალურ გეგმაში შესატანი ცვლილებები მზადდება მერიის არქიტექტურის სამსახურში. დასამტკიცებლად მერია პროექტს წარადგენს საკრებულოში. საკრებულო დამტკიცებულ დადგენილებას რეგისტრაციისათვის იუსტიციის სამინისტროს გადასცემს. ბოლოს დადგენილება საკრებულოს უკანუბრუნდება გამოსაქვეყნებლად. ჩვენ საკრებულოს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების კომისიის მაშინდელ თავმჯდომარეს გიორგი გოგოლაძეს მიმართეთ, რომ გაგვერკვია, რატომ მიიღო საკრებულომ ერთი დადგენილება და რატომ გამოაქვეყნა მეორე. რაღაც ის არის, ვერ გავიგებ, მე გარ ვიცი რა მოხდა, რატომ მოხდა, ეგ არ ვიცი. ეგ უნდა გითხოთ, ვინც გააგზავნა გაზეთში. აქ სხვა ჩვენ დადგენილებაში ხო ეს არის, ხო? ჩვენ მივიღეთ დადგენილება, ეს არის, შეიძლება შეცდომა აქ არ ვიცი რატომ. მე არ ვიცი ეს რა გაზეთია მართალი გითხრათ, ხო? არ მინახია ესენი და მე ვიცი, რომ ჩვენ მივიღეთ აი ესეთი ის დადგენილება. არ მართლა მე მართლა არ ვიცი პრესა ოპერატივი. ხო, ხო, გაზეთია არის განსხვავებული. მე კი, მაგრამ ეს არ ვიცი რა რა არის, ხო? და ვინ იცის? კითხავ კანცელარიასთან დავადგენ, მართლა არ ვიცი ეს რა არის. მერიასა და საკრებულოში გვითხრეს, რომ გოგოლაძე ყველაზე კომპეტენტური იყო დიღმის ტყეპარკის საკითხებში, თუმცა მან არც ტყეპარკის ფართობი იცოდა, არც ის თუ რამდენ ჰექტარს მოუხსნეს რეკრეაციული ზონის სტატუსი. რამდენ ჰექტარს შეეცვალა ეს სტატუსი თქვენ? მე ვიცი, რომ აი ამ დადგენილების თანახმად, რომელიც ჩვენ მივიღეთ საკრებულოში, თბილისში რეკრეაციული ზონების ფართობი გაიზარდა 5 ჯერ. ანუ თუ იყო 100, ახლა არის 500. ესეთი, ანუ მთელ ჯამში ქალაქში რეკრეაციული ზონების ფართობი გაიზარდა 5 ჯერ ამ დადგენილების თანახმად. როგორ და დაემატას დიღმის ტყეპარკის გარდა ხო უამრავი გამწვანების და ის რეკრეაციული ტერიტორიებია თბილისში. მაშინდე რაც ჩვენ გაზეთი წარუდგინეთ, გოგოლაძემ ინტერვიუ დატოვა და უარყო, რომ საკრებულო გადაწყვეტილებებს საქართველოს რესპუბლიკაში აქვეყნებდა. დიღმის ტყეპარკის საქმიანი ზონი ჩვენ ვიტომ მივიღეთ მარტო ეს და ეს არ მივიღია. ხო, გაზეთში დაიბეჭდა რომ თქვენ მიიღეთ მარტო ეს და ტექსტიც ეგეთია. მაგრამ ჩვენ იმ გაზეთში აღვდეთ. თქვენ იმ გაზეთში აღვდეთ. გასაგებია, კი ბატონო. საკრებულოს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების საკითხთა შემსწავლელი კომისიის თავმჯდომარემ ჩვენთან აღიარა, რომ ქალაქ თბილისის მერიის მიერ წარმოდგენილი პროექტი სხვა იყო და საკრებულომ სხვა დადგენილება მიიღო. ეს პროექტია, ეს პროექტია თან გადაწყვეტილება კი არა. ხო, პროექტი. ხო და მაინტერესებს პროექტი. ხო, ვიცი, მე პროექტი ვარ. ხო და პროექტი სხვა არის. დადგენილების მიღებულობა, დადგენილება არის ოფიციალურად ვებგვერდზე და შეგვიძლია ნახოთ. საკრებულოს თვითნებურად არ შეუძლია შეიტანოს ცვლილება მერიის მიერ წარდგენილ ცვლილებათა პროექტში. და თუ ასეთი რამ მოხდა, ეს არის სისხლის სამართლის პასუხისმგებლობის საფუძველი. ვინაიდან სახეზე გვაქვს სამოხელეო დანაშაულთან, კონკრეტულად კი სამსახურებრივი უფლებამოსილების გადამეტებასთან. ჩვენ გაზეთ საქართველოს რესპუბლიკას დავუკავშირდით. ქალაქის გენგეგმაზე? დიო, კი, ქალაქის გენგეგმაზე ეს. დიო, გორანა საკრებულო. საკრებულოს მოგაწოდა ხო? რა თქმა უნდა, გენეთო. თბილისის საკრებულო გადაწყვეტილება 10-30. არც ერთ შემთხვევაში არ შეიძლება რომ ისხან, რომ თქვენ არ ვიცით საიდან მოს. ეს იგი არა ღამე გაათენეს ამისთვის, რომ ეს გამოსულიყო გაზეთში დაბეჭდილი. საკრებულოს გარემოს დაცვისა და ბუნებრივი რესურსების საკითხთა შემსწავლელი კომისიის თავმჯდომარემ ჩვენთან აღიარა, რომ თბილისის მერიის მიერ წარდგენილი პროექტი სხვა იყო და საკრებულომ სხვა დადგენილება მიიღო. თუმცა როდის შეიცვალა დადგენილების გრაფიკული ნაწილი, ეს კითხვა პასუხგაუცემელი დარჩა. არადა ჯერ კიდევ 9 სექტემბერს კომისიის ხდომაზე ცვლილებების წარდგენისას სპეციალური კომისიის თავმჯდომარემ ნიკა ჩხაიძემ დიღმის ტყეპარკში განხორციელებული ცვლილება იმით ახსნა, რომ საკუთრებაში არსებული მიწის ნაკვეთები ათვისებული იქნა სამშენებლო თვალსაზრისით, საცხოვრებელი სახლები, კომერციული ობიექტები და ასე შემდეგ. მან განმარტა, რომ ეს იყო რეალურად მოქმედი ობიექტები.
მართლაც დიღმის ტყე პარკში მშენებლობები დათვისებული მხოლოდ გზის პირა ნაწილია. ხოლო დანარჩენ 7 ჰექტარზე კი, რომელსაც სტატუსი შეეცვალა, არც ერთი ნაგებობა არ დგას. საბოლოოდ დადგინდა, რომ ქალაქ თბილისის მერიამ საკრებულოს გენერალურ გეგმაში შესატანი ცვლილებები წარუდგინა, სადაც დიღმის ტყე პარკის დაახლოებით 1 ჰექტარს ეცვლებოდა სტატუსი, რაც საკრებულოს მიერ რეზო გეთიაშვილისადმი მიწვლილი ინფორმაციით დასტურდება. საკრებულო მიიღო დადგენილება და იუსტიციის სამინისტროს დასარეგისტრირებლად გადაუგზავნა. იუსტიციის სამინისტროში წარდგენილი დადგენილები დიღმის ტყე პარკის არა 1, არამედ 8 ჰექტარს შეეცვალა რეკრეაციული სტატუსი. იუსტიციის სამინისტროდან, როგორც კანონი ითვალისწინებს, დამტკიცებული ცვლილებები უკან საკრებულოს დაუბრუნდა და საკრებულომ აღნიშნული გადაწყვეტილება გაზეთ საქართველოს რესპუბლიკაში გამოაქვეყნა. თუმცა გაზეთში საკრებულომ გამოაქვეყნა არა ის რუკა, რომელიც იუსტიციის სამინისტრომ დაარეგისტრირა და დიღმის ტყე პარკის 8 ჰექტარს შეეცვალა სტატუსი, არამედ ის რუკა, რომლის თანახმადაც ტყე პარკის მხოლოდ 1 ჰექტარი გადაკეთდა საზოგადოებრივ საქმიან ზონად. ახალგაზრდა იურისტთა ასოციაციის თავმჯდომარე თამარ ხიდაშელმა შეისწავლა ქალაქის საკრებულოში დიღმის ტყე პარკის ირგვლივ განვითარებული მოვლენები და გამოკვლევისა და სამართლებრივი შეფასებისათვის თავარ პროკურატურას მიმართა. ნიშანდობლივია, ცვლილებების ის პროექტი, რომელიც რეზო გეთიაშვილმა საკრებულოდან სექტემბერში მიიღო, ანა გაბრიაძემ ორი თვის შემდეგ გამოითხოვა. მას საკრებულომ განსხვავებული დანართი მიაწოდა, სადაც სტატუსი ერთის ნაცვლად 8 ჰექტარს ქონდა შეცვლილი. ეს პასუხისმგებლობის საფუძველია სისხლის სამართლებრივი კუთხით. სისხლის სამართლებრივი პასუხისმგებლობის მნიშვნელოვანი, ასე ვთქვათ, შემადგენელი ნაწილი არის ის, რომ საჯარო ინფორმაციის გაუცემლობამ ან არასწორი ინფორმაციის მიწოდებამ დაინტერესებული პირის მიმართ ანდაც დამახინჯებული ფორმით გადმოცემას მნიშვნელოვანი ზიანი უნდა მოიტანოს საზოგადოებრივი კუთხით. საკრებულოს 11 სექტემბრის დადგენილება კავკასიის გარემოს დაცვითი არასამთავრობო ორგანიზაციის ქსელმა და ანა გაბრიაძემ საქალაქო სასამართლოს ადმინისტრაციულ კოლეგიაში 2009 წლის ნოემბერში გაასაჩივრეს, თუმცა დღემდე პროცესი არ დანიშნულა. სასამართლომ ასევე უარი თქვა აქტის მოქმედების შეჩერებაზე. სარჩელში ქონდა ასეთი შუამდგომლობა დაყენებული, რომ ჩვენ გვინდოდა სარჩელის უზრუნველყოფის სახით შეგვეჩერებინა აქტის მოქმედება, რომ იქ არ წარმოებულიყო ასე ვთქვათ, იგივე გაჩეხვითი სამუშაოები ან არ გაცემულიყო შემდგომში მშენებლობის ნებართვა. თუმცა ამაზე სასამართლომ უარი გვითხრა. კითხვებზე შეიტანა თუ არა საკრებულო მცვლელობა ქალაქის მერის გიგი უგულავას მიერ წარგენილ პროექტში თვითნებურად, ან რატომ გამოქვეყნა გაზეთში არასწორი ინფორმაცია, შევეცადეთ პასუხი საკრებულოს თავმჯდომარის ზალ სამადაშვილისგან მიგვეღო. კანონის მიხედვით საკრებულოს ხდომა ღია და საჯაროა და ნებისმიერ მსურველს მასზე დასწრების უფლება აქვს. ჩვენ საკრებულოს ხდომის ვიდეო გადაღების უფლება საკრებულოს თავმჯდომარის ზალ სამადაშვილს ოფიციალური წერილით უთხოვეთ, თუმცა მას საჯარო ხდომაზე დასწრების უფლება არ მოგვცა. გამარჯობა ბატონო ზალ. იცით რა, მოგვიანებით დამირეკე რა გენას. შეხვედრა მაქვს ახლა და დიდი ბოდიში. საკრებულოს ხდომაზე მინდა დასწრება და ვერ ვესწრო. შემოსული არის განცხადება, მე როგორც ვიცი და ეს აპარატს უნდა დაუკავშირო. აპარატი არ მიშოვს, მეუნება რომ ერთი თვის ვადააქვს და იქნება გადამაღებინოთ ეს მე მჭირდება კადრი. იცით რა, დაუკავშირდით თამონა ჯინჭარაძეს პრეს სამსახურს, გენაცოლი და გაარკვე. უკვე ვესაუბრე გამითიშა თუ რა. ნუ რაღიც გავიყოთ, ესია წესი და რიგი. აპარატის უფროს უნდა დაუკავშირო. კავშირდეთ გენაცვალე ან პრეს სამსახურის იმას. ძალიან ხო შეხვედრა მაქვს, ეხლა ნუ შემიშვით და სამაპატიეთ. საკრებულოს პრეს სამსახურის უფროსმა თამარ ჯინჭარაძემ სხდომაზე იმოტივით არ დაგუშვა, რომ მასზე დასწრების უფლება წერილობით მოვითხოვეთ. რამდენ ხანში მომცემთ პასუხს? არ ვიცი, ეხლა მე დღეს აი ეხლა ვერაფერ მოგცემ. და თქვენ სახელზე არ არის წერილი ზალ სამსახურში. ის მე გადმოამისამართებენ ჩემს სახელზე ყველა ვარიანტში. და რა პრობლემაა? იქნება დამიშვათ რომ გადავიღო ვიდეო გადაღება. არა, ეხლა წერილობით მიიღებ პასუხს, თქო გითხარი ნანა რა. და რამდენ ხანში მივიღებ? ქალაქის საკრებულოს შენობაში ჩვენ მხოლოდ მას შემდეგ მოხვდით, რაც საკრებულოს ოპოზიციონერმა წევრმა კობა დავითაშვილმა ჩვენზე საშვი დაუშვა. შეა პრეს ცენტრი, ბატონო, მე ვარ საკრებულოს წევრი, მოდიან ჩემთან. მე მაქვს უფლება დაუშვა საშვი და ძალიან ხო. თუმცა საკრებულოს დაცვა პრეს სამსახურის მითითებით მაინც არ გვიშვებდა. აი ბატონო, ბავშვი და გაარკვევს. აი კიდე არ გიშვებ, კი ბატონო. მე რომ წვიდამ და კი ბატონო. მე და გიქცა. საკრებულოს ხდომის დასრულების შემდეგ ზალ სამადაშვილმა ყველა ჟურნალისტის შეკითხვას უპასუხა. ჩვენს კითხვას კი თავი აარიდა. ბატონო ზალ. თუ
სტუდია მონიტორმა ზალ სამადაშვილისგან კომენტარის მიღება კიდევ ერთხელ სცადა, როდესაც ის საკრებულოს თავმჯდომარედ ხელმეორე დაირჩიეს. თუმცა პასუხი არც ამჯერად მიგვიღია. არა, სხვა საკითხთან დაკავშირებით. არა, უკვე. ეს სტუდია მონიტორიდან, ჩვენ დიგნის წესპარტიდან. მე ხლა, არა, არა. ჩვენ შეუთანხმდებით. შეუთანხმდებით. არა, უკვეო და თუ შეიძლება ერთი ფაზი გიყვასო. მე ვინ შეიმუშავა ქალაქის გენგიგმაში შესატანი ცვლილებები, რის საფუძველზე იქნა მიღებული ეს ცვლილებები, ტყეპარკის რა ტერიტორიას შეეცვალა სტატუსი. ამ და მრავალ სხვა საზოგადოებისათვის საინტერესო კითხვებით ჩვენ ქალაქ თბილისის მერიას არაერთხელ მივმართეთ, თუმცა უშედეგოდ. არც ერთ კითხვაზე მერიისგან პასუხი არ მიგვიღია. ასევე ვერ მოვიპოვეთ ინტერვიუს ჩაწერის უფლებაც. თქვენ ჩაწერილი ყოველიათ საკრებულოდან ხო, საკრებულოს წევრი ამ საკითხთან დაკავშირებით და ყველაზე კომპეტენტური ამ შემთხვევაში ეგ პიროვნება არის. რატომ არ შეასრულა ქალაქის მერმა საკუთარი დაპირება? რატომ შეეცვალა დიღმის ტყეპარკს რეკრეაციული ზონის სტატუსი? ეს კითხვა გიგი უგულავას ჩვენ მაშინ დაუსვით, როდესაც ის წინა საარჩევნო დიღმელებს ხვდებოდა და ქალაქის მერად არჩევის შემთხვევაში ახალ დაპირებებს იძლეოდა. დიღმის ტყეპარკს 8 ჰექტარს რატომ მოუხსნის, რატომ მოუხსნის? წარმოგიდგენი ქალაქის მერია. პრობლემა აქ იმაში მდგომარეობს, რომ სამწუხაროდ სხვა შორის ბევრი დღეს უნდა ლაპარაკოთ მაშინ, როცა ხელისუფლებაში იყო შეუწყო მის გასხვისებას ხელი და კადასტრი რო ჩართოთ, მთელი ამ ტერიტორიის დიდი ნაწილი არის კერძო საკუთრება. შესაბამისად ძალიან ხშირია და პრობლემები, როცა მესაკუთრეები ხეებს აზიანებენ სპეციალურად. ანუ ჩვენ მივიღეთ ჩუალედური გადაწყვეტილება, რომ ზონა ნაწილს იქ სადაც ნაკლებია, ესე ვთქვათ, გამწვანება შეცვლოდა და შესაბამისად იქ სპორტული და გამაჯანსაღები დანიშნულების შესაძლებლობა ყოფილიყო. ამით ჩვენ რეალურად მიმაჩნია, რომ თავიდან ავიცევთ ის მასიური განადგურება, რომელსაც სამწუხაროდ ბევრი მესაკუთრე ახდენდა ამ ტერიტორიაზე, რაც საბოლოო ჯამში დაპირება იყო, რომ რეკრეაციული ზონა პირიქით გაშენდებოდა. ის სტატუსი, რომელიც იმ ნაწილს აქვს, რეკრეაციულს გულისხმობს, უბრალოდ იქ შეიძლება დამატებითი ფუნქციები, როგორიც არის მაგალითად სპორტ დარბაზი, გასართობი და ასე ვთქვათ, დასასვენებელი ინფრასტრუქტურის მოწყობა. არადა კანონის მიხედვით სტატუსი საზოგადოებრივი საქმიანი ზონა 2 ნებას რთავს მეპატრონეს ტერიტორიის 70% ისეთი მშენებლობებით აითვისოს, როგორიცაა საცხოვრებელი სახლები, მაღაზიები, ბანკები და სასტუმროები. მერიამ დიღმის წყეში ინტენსიური და შეუზღუდავი მშენებლობა დააკანონა. ვინ არიან ის უხილავი მეპატრონეები, რომელთა გამოც ქალაქის განვითარების პერსპექტიული გეგმა შეიცვალა და საქართველოს პრეზიდენტის და ქალაქის მერის დაპირებებიც კი გადაწონა? ნიშანდობლივია, რომ გიგი უგულავაც და მიხეილ სააკაშვილიც ამ დაპირებებს სწორედ იმ ადგილიდან იძლეოდნენ, რომელსაც შემდეგ სტატუსი შეეცვალა. და ვინც გაბედავს რაიმე აგურის დადებას, იმას ის მაგური მოხდება თავში. მე ხალხმა იმისთვის ამირჩია, რომ ყველა ბანდის თბილისი არ გავანადგურებიო და ამ ხალხს არ წაართო ბოლოს საბადებელი. ჩვენ მოვიძიეთ იმ მეპატრონეების ვინაობა, ვისთანაც საკრებულომ და მერიამ მოლაპარაკება ვერ შეძლო. ისის ადამიანები არიან, რომლებიც გიგი უგულავას და გიორგი გოგოლაძის განცხადებით ხეებს წვავდნენ და რეკრეაციულ ზონაში არსებულ მწვანე ნარგავებს ანადგურებდნენ. მართლაც ვისი ინტერესები გაითვალისწინა საკრებულომ? ამაზე პასუხი მხოლოდ მას შემდეგ მივიღეთ, რაც სტატუსშეცვლილი ზონის მეპატრონეების სიას გავეცანით. 2007 წელს, მიუხედავად იმისა, რომ ქალაქის მთავრობის 27 ივლისის დადგენილებით ყიდვა გაყიდვა და ნებისმიერი ლეგალიზაცია დიღმის ტყეპარკის ტერიტორიაზე აკრძალული იყო, შეპესე მანდარინმა მოქალაქე ნოდარ კვანტალიანისგან 9720 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთი შეიძინა. ნოდარ კვანტალიანი შეპესე საქართველოს რკინიგზის მაღალჩინოსანი იყო აკაკი ჩხაიძის დირექტორობის პერიოდში. კვანტალიანი უძრავ ქონებას დიღმის ტყეპარკში 2003 წლიდან ფლობდა. სანამ შეპესე მანდარინმა რეკრეაციულ ზონაში მდებარე მიწის ნაკვეთში 972000 ამერიკული დოლარი, ანუ 1,666,980 ლარი გადაიხადა. სამეწარმეო რეესტრის ამონაწერიდან ირკვევა, რომ შეპესე მანდარინის ერთ-ერთი დამფუძნებელი კახაბერ ოქრიაშვილია, რომელიც ასევე კომპანია PSP-ს მფლობელია. კახაბერ ოქრიაშვილი ერთიანი ნაციონალური მოძრაობა გამარჯვებული საქართველოსთვის მაჟორიტარი დეპუტატია საქართველოს პარლამენტში. ასევე ერთიანი ნაციონალური მოძრაობის საარჩევნო ბლოკის მაჟორიტარი დეპუტატია შეპესე მანდარინის მეორე დამფუძნებელი კობა კურდღლაშვილი. კიდევ ერთი მეპატრონე, რომელთან მოლაპარაკება ვერ შეძლო და ვისი ინტერესით საკრებულომ გაიზიარა, შეპესე DTS-ია.
Kalakis gengigmashi tsulebebis shetanis periodchi aghnishnuli shepese rekreatsiul zonashi 955 kvadratul metrs masse gantavsebuli shenoba nagebobebit plobda. Shepese DTS-s dampudznebelia sakartvelos parlamentis kidev erti tsevri Georgi Goguadzits. Gia Goguadze parlamentshi majoritar deputatat ertiani natsionaluri mozdraoba gamarjobuli sakartvelosatvis sarchevno blokidan moxta. Საქართველოს პარლამენტის ოფიციალური ვებგვერდის მიხედვით 2008 წლის ივნისამდე ის შპს დტსს აღმასრულებელი დირექტორი იყო. მიწის ნაკვეთის რეკრეაციული სტატუსის შეცვლიდან ორ თვეში 2009 წლის ნოემბერში შპს დტსმ აღნიშნული უძრავი ქონება სააქციო საზოგადოება ტიბისის 1.500.000 ამერიკულ დოლარად მიიღო. 2007 წელს პარლამენტის მიერ მიღებული კანონის საფუძველზე თბილისის მერიამ პროექტი რაც შენია შენია წამოიწყო, რომელიც მოქალაქეებისთვის იმ უძრავი ქონების საკუთრებაში გადაცემას ითვალისწინებდა, რომელთაც ისინი წლების განმავლობაში სარგებლობდნენ. ახალ კანონში მკვეთრად იყო განსაზღვრული ის ტერიტორიები, რომლებიც მოქალაქეებისათვის დაკანონებას არ ექვემდებარებოდა. Მაგალითად, რეკრეაციული დანიშნულების პარკი, ტყე პარკი, სკვერი და სხვა საზოგადოებრივი დანიშნულების ტერიტორიები. გან ვიყიდეთ, თავრობისგან ვიყიდეთ. თავრობისგან, სახელმწიფო მოყვიდა. დიახ, სახელმწიფო მოყვიდა. მიწაზე ის. მიწაზე ის. კანონი რაც შენია, შენია. მართლაც 2009 წლის 2 თებერვალს რაც შენია შენიას ფარგლებში ქალაქ თბილისის მერიის არქიტექტურის სამსახურმა დიღმის ტყე პარკში მდებარე პიონერთა სასახლის შენობა იქ შეჭრილ მოქალაქეებს დაუკანონა. არადა ზემოთხსენებული კანონი ასეთი ტიპის ტერიტორიაზე უნებართვოდ დაკავებული ქონების დაკანონებას პირდაპირ კრძალავდა. სტუდია მონიტორის გამოჩენამ ახლა დაკანონებულ კორპუსთან ხმაური გამოიწვია. განსაკუთრებული აგრესიით შიდა ქართლის გუბერნატორის ლადო ვარძელაშვილის დედა გამოირჩეოდა, რომლის ოჯახიც როგორც აღმოჩნდა ამავე კორპუსში ცხოვრობდა. გაწაშალეთ გაუნებით, რა თქვენ სახელზე გარგავიგებდა შენ. სულაც წაგებაც საქმე. არა, როგორც მოიყვანე ისე წაშლებინე სკამერე და წაიყვანე აქედან დორე. პრობლემა შეგექმნით სოდა. მითი მე გმოგრებით ამეხსენ. მე და მე რო ჩამარხან. და მე გამძახდები რა შემოყვეთ კერძო საკუთრებაში. ეს თქვენი მოწყობილია და ამას განანებდით სოდეთ. რატომ მე მოკლებ? ეპარკი გადაიმის არგეშილით, მაგრამ ამ კორპუსს ვღარ იღებ. კორპუსი არ არის ეპარკი. ეპარკი არ არის კორპუსი. მე რა გადაიღეთ ეპარკი მაგან. მიიღეთ ბიჭი კამერა გათიშეთ თქვენ. გაუნებით თორემ საგერ ჩამოგერთმევა მაგ კამერა. თა ბატონო, დაწყა. მიიღეთ. დაწყა. წაშალე მაგრას გაუნებით თორემ. გეუბნებათ. ნიშანდობლივია ის ფაქტი, რომ აღნიშნული მოთხოვნა მერიაში 2009 წლის 28 იანვარს შევიდა. მერიას ამ წერილის განხილვის სამთვიანი ვადა ჰქონდა და თბილისელების უმეტესობა თვეობით ელოდება ქონების ლეგალიზებას. დიღმელების წერილის განხილვა და მათი ქონების ლეგალიზება კი მერიამ 4 დღეში შეძლო. 2008 წლის 28 მარტს დიღმის ტყეპარკში კიდევ ერთნაკვეთ შეეცვალა მეპატრონე. 44,351 კვადრატული მეტრის ფართობის მიწის ნაკვეთი, რომელიც ჩეპესე TG Trade-ის საკუთრებას წარმოადგენდა, კომპანია ჩემექსიმ ინტერნეიშნალის საკუთრებაში გადავიდა. კომპანია ჩემექსიმ ინტერნეიშნალი, რომლის ოფიციალური მისამართი მარშალის კუნძულებია, 1994 წელს არის დარეგისტრირებული. აღნიშნული კომპანია საქართველოს პარლამენტის წევრის, საქართველოს უშიშროების საბჭოს მდივნის ძმის, დავით ბეჟუაშვილის მიერ შევსებული ქონებრივი დეკლარაციის თანახმად მისი პარტნიორია. აღსანიშნავია, რომ შპს ჩემექსიმ ინტერნეიშნალმა უძრავი ქონება რეკრეაციულ ზონაში 2,306,961 ამერიკული დოლარის აღიარებული ვალის სანაცვლოდ მიიღო. მიწის ნაკვეთი, რომელზეც მიხეილ სააკაშვილი 2003 წელს დიღმის ტყეპარკის გადარჩენის აქციებს აწყობდა და მისი მეტყვით პოლიტიკურ მაფიას ებრძოდა, დღეს საქართველოს პარლამენტის წევრის დავით ბეჟუაშვილის საკუთრებაა. ყველა არის უმოქმედო, მე მაინც არ დავიხე უკან. დიღმელების საკუთარი ხელით გაზრდილი ხეების დათმობას კვლავაც არაპირებენ. ისინი ჯერ სასამართლოს მიერ ადმინისტრაციული აქტის გაუქმებას ელოდებიან. მოქალაქეების დიდი ნაწილი დღემდე ოჯახში ინახავს მიხეილ სააკაშვილის მიერ 2003 წელს პერსონალურად მიწერილ წერილს, სადაც საკრებულოს თავმჯდომარე მაფიასთან ბრძოლაში დიღმელების თანადგომას ითხოვდა. ძვირფასო დიღმელებო, ეს უნიკალური პარკი არის ერთ-ერთი უკანასკნელი მწვანე ზოლი, რომელიც შერჩა თბილისს. თბილისის მერიის კორუმპირებულმა მოხელებმა რამდენიმე წლის წინ დიდი ქრთამისანათლოს დოკუმენტების გაყალბებით პარკი გაყიდეს ნაკვეთებად. ჩემი ინფორმაციით ამ ხალხის უკან დგანან ყოფილი და მოქმედი მინისტრები, სხვა მაღალი რანგის მოხელეები. მოვადრო და მექნება შესაბამისი ძალაუფლება, რათა უზრუნველყო, რომ ეს ხალხი აღმოჩნდეს ციხეში. მე ძალიან მინდა გთხოვოთ, რომ თქვენც დაგვეხმაროთ, რათა ერთად დავიცვათ ჩვენი ბავშვების მომავალი. თუ მთავრობის მიერ მხარდაჭერილმა მაფიამ გაიმარჯვა დიღომში, ბევრ ადამიანს სამუდამოდ დაეკარგება მომავლის იმედი და ეს მაფია ბოლომდე გავათავს.
ხოლო თუ ჩვენ ერთად დგომით მათ კიდევ ერთხელ დავახევინებთ უკან, ეს იქნება იმედის დაბრუნება დანარჩენი საქართველოსთვისაც. მე უკან დამხები არ ვარ და ვიცი რომ თქვენც ჩემთან ერთად იქნებით. უღრმესი პატივისცემით საკრებულოს თავმჯდომარე მიხეილ სააკაშვილი.